ამ წუთებში ხელვაჩაურის საკრებულოს ხდომა მიმდინარეობს. სტომა ჩვენი ჟურნალისტი თამილა ზოიძე ესწრება. თამილა, რამდენი საკითხის განხილვაა დღის წესრიგით გათვალისწინებული? გიორგი, სანამ უშუალოდ იმ საკითხებზე გადავიდოდეთ, რასაც დეპუტატები დღეს განიხილავენ, გეტყვით, რომ ხელვაჩაურის მუნიციპალიტეტის დამგეობის ადმინისტრაციული სამსახურის უფროსის მისამართით გამოთქმული პრეტენზიით დაიწყო დღევანდელი საკრებულოს სტომა ხელვაჩაურში. ნინის ბიჩანაძე, ერთიანი ოპოზიციის დეპუტატმა იაშა გვიანიძემ ხელვაჩაურის გამგეობის შენობაში მომხდარი ინციდენტის შესახებ ისაუბრა, რომელიც ადმინისტრაციის უფროს ზვიად ხალვაშსა და საკრებულოს იურიდიულ და საპროცედურო საკითხთა კომისიის თავმჯდომარეს მახდან გლორთქიფანიძე შორის მოხდა. კონკრეტულად რა იყო ურთიერთშევაპარაკების მიზეზი ორ საჯარო მოხელეს შორის გვიანიძემ არ იცის, თუმცა ამბობს, რომ გამგეობაში მომხდარი ამბავი მიიჩქმალა და კონფლიქტი ქურდულ გარჩევაში გადაიზარდა. დეპუტატმა პასუხი მოსთხოვა გამგებელს, თუ რატომ არ მიიღო შესაბამისი ძომები და თუნდაც საყვედური არ გამოუცხადა მის დაქვემდებარებაში მყოფ ერთ-ერთ სამსახურის უფროს, რადგან ნადიმ ვარშენძისგან პასუხი მიიღო, რომ ერთი თვის წინ გამგეობის შენობაში მის თანამშრომელსა და საკრებულოს თანამშრომელს შორის მომხდარი ინციდენტის შესახებ მან ხოთ ხის გაიგო. რაც შეეხება მხარეებს, ვიათ ხალვაში და ვახტანგ გლორთქიფანიძე ჩვენთან ჯერ ხალვაშმა და ვახტანგ გლორთქიფანიძემ ჩვენთან საუბარი არის სურვეს, თუმცა მათ არც ინციდენტის არსებობა უარყვიათ, როგორც უარყვიათ გავარკვია ადმინისტრაციის უფროს კოალიციის დეპუტატმა ვახტანგ გლორთქიფანიძემ, მოქალაქისთვის რომელიც ავარაუდოდ მისი ნათესავი იყო, საპასუხო წერილზე პასუხის გაცემა ართღიან ვადაზე ადრე თხოვა, ის გამოც მხარეები ერთმანეთს ფიზიკურადაც კი დაუპირისპირდნენ. რაც შეეხება საკრებულოს ხდომას, საკრებულოს ხდომა ხელვაჩაურში ამ წუთებშიც მიმდინარეობს. დეპუტატებმა დღის წესრიგით გათვალისწინებული 20 საკითხი უნდა განიხილონ, მათ შორის ერთი ახალი ფაქტის რეგისტრაციის საკითხია. საკრებულოში დღემდე არსებულ სამ ფაქციას, ქართულოცნებას, ნაციონალურ მოძრაობას, კონსერვატორებს და რეცრელებს კიდევ ერთი დაემატება, ფაქცია ქართული ოცნება რესპუბლიკელები, ფაქციის თავმჯდომარე აბელ ბეკტაშვილი, წევრები კი ასმა ციცაძე და იაშა კახიძე იქნებიან. როგორც უკვე გითხარით, ამ წუთებში მიმდინარეობს საკრებულოს ხდომა დეპუტატებმა ხელვაჩაურის გამგებლისგან 2015 წლის ადგილობრივი ბიუჯეტის ძრულ ანგარიშს მიმენენ. გიორგი, დიდი მადლობა თამილა. პირდაპირ ეთერში თამილა ზოიძე საუბრობდა.